გასალმებით მეგობრებო, დღეს იქნება ძალიან საინტერესო ვიდეო და უყურეთ ბოლომდე. დასაწყისისთვის მინდა გთხოვოთ, გამოიწეროთ არხი და დაალაიკოთ ვიდეოები. ეხლა კი გადავიდეთ უშუალოდ ვიდეოზე. დღეს ავხსნი MyCoins-ის საფულეს. MyCoins-ის საფულეზე დაამატეს ერთი კრიპტოვალუტა, სახელად ტეზერი. და მოდი ეხლა ვნახოთ ეს კრიპტოვალუტა და რას წარმოგვიდგენს, ასე ვთქვათ, ეს კრიპტოვალუტა ნახოთ. სახელად ტეზერი, ტეზერი ქვია ამ კრიპტოვალუტას, 98 ცენტი ღირს. Да, модель находит титон сайтзе, эс криптовалюта, криптовалютебе сайтзе. О, мы говорим, MyCoins из сапулец икнеба ахтераши, да, эс ойла сатиро линкеби икнеба ахтераши, когда бит асером кадабит ахтераши, да. Тон титон нахет эс криптовалюта, да, MyCoins из сайтиц, да, гадатит, да, твиндат, тон титон шиамутат койлапери. Моклет, ай, агерарист эзери. Ager aqs saerto kapitali rats tseria. Da akhis 99 centi. Ano MyCoins-e upro iafi ghirs, ase ro vtkvat, imetom MyCoins aqs tavisi procentebi radgan es saiti ar aris usualo birja da aris, ase vtkvat, titon saiti da saiti igebs procents imashi rom tken ase vtkvat gazvit am kriptovalutaze, ano gazvit am kriptovalutas ase ro vtkvat. დომარ გვაქვს ამ კრიპტოვალუტაზე, ამიტომ საიტი იღებს თავისთვის პროცენტს. აი მაგალითად, ბიტკოინი $58,800 ღირს აქვს და აი ახერს $60,800, ანუ $2,000 აქვს პროცენტი. ეს იმიტომ რომ ძალიან, ასე ვთქვათ, ბევრი ღირს, მაგრამ როცა ასე ვთქვათ, იაფები ღირს, მაგალითად $1, აგერ $1 კიდევ აგერ 95 ცენტი, მაშინ არ აქვს დიდი პროცენტები მეუბრება, მაშინ თითქმის თითქმის ასე ვთქვათ, არც არის შესაძლებელი, იმიტომ რომ 2-3 ცენტი შეიძლება იყოს სხვაობა. მაქსიმუმ 2-3 ცენტი შეიძლება არც იყოს მაგდენ. ახლა მოდით გრაფიკზე ვნახოთ ტეზარი. აი ამ ლინკსაც დაგიტოვებთ და თქვენ თვითონაც ნახეთ გრაფიკი. ტეზარი მე მაგალითად ძალიან არ მომწონს. ძალიან, ანუ არც ცუდად არ ვარ განწყობილი ტეზარის მიმართ, მაგრამ არც ასე ვთქვათ, მოწონებითაც არ მომწონს, იმიტომ რომ ეხლა გაჩვენებთ რატომ. აი, აქ მაღალი პიკი იყო, ღირს და $1 და 0.084 ცენტი, ანუ თითქმის $1 იგივე რა. დათლაც არხის ამის, იმიტომ რომ $1 არის. და აქ 99 ცენტი. აი, აქ მაღალი მაქსიმალურად დაბალზე ისე 99 ცენტი. ანუ ამას და ამას შორის არის განსხვავება რამდენი? აი თქვენ თვითონ ნახეთ. 1 ცენტიც არ არის განსხვავება. და რავი, თქვენ თვითონ ნახეთ თუ ვის ამ კრიპტოვალუტას ყიდვა. აი. ნახოთ ახლა სუმდენობაში გრაფიკი. აი. $1-ზე ტრიალობს მეგობრებო, ასე რომ ვთქვა. აი, ღირდა 93 ცენტიც. აი, მაშინ როცა გეყიდა 90, მაშინ რო გეყიდა როცა 93 ცენტი ღირდა, მაშინ კიდე ღირდა უფრო სწორად, მაშინ კიდე ღირდა რაღაცა, რომ სიტყვაზე 93 ცენტი როცა ღირდა, მაშინ რო გეყიდათ. და ეხლა არ ვიცი მეგობრებო, ეხლა მე მაგალითად ამას არ ვიყიდიდი. შეიძლება ცოტა ვიყიდო, უბრალოდ რომ მქონდეს. ასე ვთქვა, ცოტა მქონდეს ჩადებული და იყოს მაინც. შეიძლება წავიდეს ზემოთ, მაგრამ შეიძლება არ წავიდეს და ცოტა თუ მიხდება ჩადებული, ბევრი არაფერია და ასე ვთქვა, ბევრს არ დავყარდა. და აქ სხვა რა უნდა ვთქვა მეგობრებო, მე მაგალითად არ მომწონს ეს კრიპტოვალუტა, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანი არის ერთ დონეზე მიდის და ვერც ზევით მიდის, ვერც ქვემოთ მიდის. ამიტომ კრიპტოვალუტის დამატებას მაგალითად ჯობდა აი ეს დაემატებინათ, მეგობრებო, უყურეთ. Binance coin-ი ჯობდა დაემატებინათ, მეგობრებო. ან აი ეს ბისმიერი სხვა კრიპტოვალუტა, რომელიც ათეულში არის. Litecoin-ი გვაქვს. XRP-ით გვაქვს. Tether-ი ახლა დაგვიმატეს, Ethereum-ი და Bitcoin-ი არის.
ძრავი მეგობრებო. მე მაგალითად ტეზერის დიდი გულშემატკივარი არ ვარ. თქვენ როგორც გინდათ, შეგიძლიათ თქვენ ჩადოთ თანხა. სამდენიც გინდათ, რა ვიცი, მე ვარაფერს დაგაძალებთ მეგობრებო. მე მაგალითად მირჩევნო და დაემატებინათ ნებისმიერი სხვა კრიპტოვალუტა 10-დან ვიდრე ტეზერი. დღეისთვის კი მეგობრებო, ამაზე დაგემშვიდობებით. სულ ეს იყო ეს ვიდეო. მე მგონი თუ მოგეწონებათ დალაიქებთ, რა ვიცი, თუ მოგეწონათ დალაიქეთ ვიდეო მეგობრებო და გამოიწერეთ აუცილებლად არხი, რადგან სხვა საინტერესო ვიდეოებიც არ გამოტოვოთ. ყველა საიტის ლინკი, რაც ახლა ნახე, იქნება აღწერაში და თქვენ თვითონ გადადეთ და ნახეთ. ნახვამდის მეგობრებო, გისურვებთ წარმატებებს. One, two, three.